მოგახსენებათ, სახელმწიფო აფინანსებს იშვიათი დაავადებების სახელმწიფო პროგრამას. პროგრამის ფარგლებში გათვალისწინებულია სხვადასხვა დასახელების, სხვადასხვა დაავადების, როგორც ამბულატორული და სტაციონარული მკურნალობა, ასევე ზოგი მათგანის მედიკამენტებით უზრუნველყოფა. არის ისეთი იშვიათი დაავადება, როგორც არის ფენილკეტონურია, მუკოვისციდოზი, იუვენილური ართრიტი, რომლებიც დაფინანსებულია სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში და ყოველწლიურად მათი რიცხვი მზარდია. ახლა სრული ჩამონათვალეს არ არის, რა თქმა უნდა, უფრო მეტია, რაც ფინანსდება სახელმწიფოს მხრიდან. ძალიან მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯი იყო მიმდინარე წელს, ანუ 22 წლიდან ჩვენ ვაფინანსებთ სპინალური კუნთოვანი ატროფიის მქონე პაციენტებს. ეს დაავადება არის ძიმე გენეტიკური დაავადება, რომელიც ხასიათდება პროგრესირებით და ძირითადად გამოიხატება ანუ ნეიროკუნთოვანი დაზიანებით და მოძრაობის შეზღუდვით. საბოლოო ჯამში იწვევს ფილტვის ვენტილაციის შეზღუდვას და მძიმე შედეგით მთავრდება. აღსანიშნავია, რომ 2017 წლამდე არ არსებობდა ამ დაავადების სამკურნალო მედიკამენტი და 2017 წლიდან უკვე არსებობს, ასე ვთქვათ, ერთგვარი იმედი ამ პაციენტების, რომ ადრეულ ასაკში დაწყებული მკურნალობა უკვე იძლევა რეალურ შედეგს, ხოლო უფრო მოგვიანებით სტადიაზე დაწყებული მკურნალობის შემთხვევაში პროგრესირება ჩერდება დაავადების. ეს ძალიან დიდი იმედის მომცემი მედიკამენტი არის ამ პაციენტებისთვის და მოგახსენებათ, ორიგინალი პრეპარატი ყოველთვის ძალიან ძვირად ღირებულია, სანამ ისე გენერიკული დასახელების მედიკამენტები გახდება ხოლმე საწვდომი და ამდენად ძალიან რთულია, რა თქმა უნდა, პაციენტებისთვის მედიკამენტების შეძენა. სახელმწიფოს გადაწყვეტილებით 22 წლიდან ეს მედიკამენტები სრულად ფინანსდება სპინალური ატროფიით დაავადებული პაციენტებისათვის. შესყიდული არის უკვე ეს მედიკამენტი, დაახლოებით 10 მილიონ ლარი დაიხარჯა მის შესასყიდად. დარეგისტრირებულია უკვე სახელმწიფოს მიერ პაციენტები ამ მედიკამენტების მისაღებად. 62 პაციენტი არის დარეგისტრირებული ამ დროისთვის. და რეგისტრაციისთვის არის მარტივი პროცედურა საჭირო, პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტი და ფორმა ასე, სადაც იქნება დიაგნოსტირებული ეს დაავადება დაფიქსირებული და შემდეგ ყველა მათგან შეუძლია მედიკამენტის მიღება უსასყიდლოდ. ეს იყო ახალი, ხა რაც მოყვევი, ანუ სპინალური ატროფიის კონკრეტულად ამ დაავადების სამკურნალო მედიკამენტი არის შესყიდული. ყოველწლიურად, როგორც მოგახსენებთ, სხვადასხვა დაავადებების სამკურნალო მედიკამენტებს სახელმწიფო ყიდულობს, მაგრამ იმის მიხედვით, თუ რომელი, ესე ვთქვათ, დაავადება ვლინდება, რომელი არის, ესე ვთქვათ, აი ამ შემთხვევაში მედიკამენტი 2017 წელს გამოვიდა და ხელმისაწვდომი არ იყო ბენეფიციარებისთვის და ჩვენ დაგვჭირდა რამდენიმე წელი იმისთვის, რომ გვემუშავა და ბიუჯეტში ასახულიყო, იმიტომ რომ ძვირად ღირებული მედიკამენტია და ეს 2017-ში, ეს 2017-ში უბრალოდ დაფიქსირდა, ასე ვთქვათ, მსოფლიოში აღიარებულ იქნა ამ დაავადების სამკურნალოდ. მანამდე საერთოდ არ არსებობდა ამ დაავადების სამკურნალო მედიკამენტი. ამდენად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს მედიკამენტი დღეს ჩვენი ბენეფიციარებისთვის არის ხელმისაწვდომი და რეალურად უკვე ჩვენ აპრილის ბოლოდან დავიწყოთ ამ მედიკამენტების გაცემა და აღსანიშნავია ძალიან ადრეული შედეგები, რომ გითხრათ, ჩვილებში, ანუ შედარებით პატარებში უკვე გარკვეული გაუმჯობესების ნიშნები ამ დაავადების შეინიშნება, როგორც ამას ექსპერტები გვეუბნებიან და ჩვენ დიდი იმედით უყურებთ ამ მედიკამენტს და იმედიქოქს, რომ შეუნარჩუნებთ ჩვენს პაციენტებს სიცოცხლის, ასე ვთქვათ, უკეთესად გატარების შესაძლებლობას. საერთოდ ჩვილი ასაკიდან ვლინდება ეს, თუმცა უფრო ასაკოვნებიც არიან, 18 წელს ზემოთ პაციენტებიც ჰყავს. პროგრამა ფარავს სრულად ყველა ბენეფიციარს ასაკის განურჩევლად და სტადიის მიუხედავად, ანუ ყველასთვის ხელმისაწვდომი იქნება ეს მედიკამენტი. პროგრამაზე მიმდინარეობს მუშაობა, ანუ შემუშავებულია სერვისების მოცულობა, შემუშავებულია ან ჩატარებულია გარკვეული ბაზრის კვლევა, ახლა მიმდინარეობს გარკვეული ტექნიკური სამუშაოები და უახლოეს მომავალში ამ სიახლესაც დავაანონსებთ, როგორც კი ძალაში შევა. ნუ ახლა ზუსტად დღეებს ვერ კეთებ, მაგრამ ძალიან მალე. ანუ და რეფერალურ პროგრამებში ხომ არ არსებობს ზოგიერთი პაციენტი ამას უნდა მიემეთქება?
იცით რა, სახელმწიფოს მხრიდან ყველა ასე ვთქვათ, შესაძლებლობით არის გადაფარული პაციენტების საჭიროება. რეალურად რეფერალური პროგრამა ზუსტად ერთ-ერთი ამის მაგალითია კონკრეტული, რომ ის სერვისები, რომელიც არიფარება სხვა სახელმწიფო პროგრამებით, ანაზღაურდეს რეფერალური კომისიის დაფინანსებით. თუმცა ამ რეფერალურ კომისიას, რა თქმა უნდა, აქვს თავისი საქმიანობის წესი, რომელიც გაწერილია რჩეულებრივ დებულები და ისინი მიყვებიან ამას ყოველდღიურ რეჟიმში. სამცხეო განცხადების განხილვასა ვერ მოხდება. აქ არის დადგენილი პერიოდულობა და ძალიან მეჭვება, რომ რაღაცა გვიანდებოდეს, იმიტომ რომ ძალიან სწრაფი ტემპი ხდება. ანუ ყოველ კვირაში ერთხელ თემის განხილვა ნიშნავს, რომ რეალურად არ ჩერდება ეს განცხადებები, ანუ დაყოვნებული განცხადებები ამ კომისიას არ აქვს ამიტომ. რომელზე მეკითხებით? სპინალურ ატროფიაზე. სპინალურ ატროფია დღეისათვის დარეგისტრირებულია 62 პაციენტი. სულ ქვეყნის მასშტაბით სავარაუდოდ არის 100-მდე პაციენტი, თუმცა მოგეხსენებათ, იქიდან გამომდინარე, რომ მკურნალობა არ იყო დაფინანსებული, გამოვლენაც ისეთი აქტიური არ იყო. მაგრამ აღსანიშნავია, რომ წარმოებულმა კომპანიამ, თვითონ კომპანია როშის დახმარებით, 2021 წელს დაფინანსდა მათი გენეტიკური კვლევა თვითონ ამ როშის, ასე ვთქვათ, ეგიდით. და პრაქტიკულად ყველას ჰქონდა შესაძლებლობა, რომ ეს კვლევა ჩაეტარებინა დიაგნოსტირების მიზნით. ამდენად თუ ვარაუდობთ, რომ ეს ის რიცხვია, ვინც უკვე მოვიდა სამკურნალოდ და მეტი პაციენტი. თუმცა თუ ახალი გამოვლინდა, რა თქმა უნდა, ეს პროგრამის ფარგლებში გათვალისწინებულია, რომ ყველას დააფინანსებთ.